ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით გამოშვებაში ნახავთ. სპეცოპერაცია დუშეთში დაკავებულია ერთი ადამიანი. პირდაპირ ჩართვა დუშეთიდან. Salome Zurabishvili's ოფიციალური ვიზიტი ავსტრიაში, რა განცხადებები გაკეთდა პრეზიდენტების ერთობლივ პრესკონფერენციაზე. Ის შეუძლია ბუსტერ დოზის გაკეთება, საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებები რამდენიმე წუთში. Спецоперация Душечи სამართალ დამცველებმა ერთი ადამიანი დააკავეს, რომელიც ყალბ ვიზებს ამზადებდა. დაკავებული სახლში ჩხრეკა უკვე ჩატარდა. Სანდრო გამსახურდია გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. Დაჩისიანაიძე დუშეთში მის საცხოვრებელ სახლში დააკავეს, როგორც ირკვევა, მისავე სახლში იყო განთავსებული ოფისი, სადაც სიანაიძე მუშაობდა ვიზების მიმართულებით. ყოველ შემთხვევაში ეს ინფორმაცია ჩვენ დაგვიდასტურა მასთან დასაქმებულმა ქალმა. საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებმა ჩხრეკის შედეგად ამოიღეს გარკვეული ტიპის დოკუმენტაცია, რომელიც შემდგომი საგამოძიებო მოქმედებებისთვის გადაიტანეს შესაბამის ადგილზე, რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიციას. სავარაუდოდ დანაშაული სიანაიძის მდგომარეობს იმაში, რომ ის ეხმარებოდა ადამიანებს, ძირითადად საქართველოს მოქალაქეებს, უკანონოდ შეეღწიათ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ძირითადად ეს ხდებოდა მექსიკის გავლით და სავარაუდოდ ის ამზადებდა არალეგალურ დოკუმენტებსაც. რაც შეეხება მისი ახლობლების თუ მასთან დასაქმებულების პოზიციას, ისინი ამბობენ, რომ მათ არ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სიანაიძე რაიმე უკანონო საქმიანობას ეწეოდა. Мы арминахи, арафери, вроде самзареолоши виყავი, მე ბევრი არაფერი არ გამიგია. Уброд мушаობდა визების საქმეზე. Арафери არ გქვამთ და აკავეს. Арафери არ ვიცი. ერთი ვიცი, რომ арафери ამბავს არ დაუშავებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სიანაიძე მოქალაქეებს ამერიკის შეერთებულ შტატებში გზავნიდა შესაბამისი თანხის სანაცვლოდ. საგამოძიებო უწყებას სავარაუდოდ საქმეზე აქვს, სავარაუდოდ კი არა, დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ საქმეზე აქვთ შესაბამისი ჩანაწერები, როგორც აუდიო, ასევე ვიდეო ჩანაწერები, რომლებსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გააგრძელებს სავარაუდოდ უახლოეს საათებში. დუშეთში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალებზე სანდრო გამსახურდია საუბრობდა. Ვენაში ჰოფბურგის სასახლეში პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართა. საქართველოს პრეზიდენტი ავსტრიელ კოლეგას შეხვდა, გაიმართა ერთობლივი პრესკონფერენციაც. მხარს უჭერთ საქართველოს განვითარებას და მის შესაძლო გაერთიანებას ევროკავშირში. ეს განცხადება ავსტრიის პრეზიდენტმა გააკეთა. ალექსანდერ ვანდერ ბელენმა საქართველოში ჩატარებულ ადგილობრივ არჩევნებზეც ისაუბრა. მისი თქმით, საერთაშორისო დამკვირვებელთა მისიამ არჩევნები ძირითადად კარგად შეაფასა, თუმცა მათი სურვილია დამთავრდეს პოლიტიკური პოლარიზაცია. Საქართველოს პრეზიდენტმა ორ ქვეყანას შორის არსებულ და სამომავლო ურთიერთობებზე გაამახვილა ყურადღება. სალომე ზურაბიშვილმა საქართველო-ავსტრიის ურთიერთობების 30 წლის საიუბილეო ღონისძიებებზე ავსტრიის პრეზიდენტი საქართველოში მოიწვია. მე მინდა პირველ რიგში თქვენ მადლობა გამოგიცხადოთ იმ სოლიდარობისთვის, რომელიც გამოხატული იქნა ავსტრიის მიერ ჩვენი სუვერენობის და ტერიტორიალურ მთლიანობისთვის. ამ პანდემიის დროს ავსტრიამ ხელი გამოგვიწია და გვაჩუქა ვაქცინები. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში ავსტრია მონაწილეობს და ესეც არის ის ნიშანი, რომ ჩვენ ამ სადელიმიტაციო ხაზზეც ხართ და ჩვენი დიდი მედი არის სადამკვირვებლო მისიის მანდატი, როგორც იყო გათვალისწინებული 2008 წლის ცეცხლის შეტყვეთის შეთანხმებაში. ამ მისიამ შეძლოს და დაფაროს მთლიანად ის ტერიტორიები. ჩვენი ქვეყნების განვითარება დიდად არის დამოკიდებული ერთის მხრივ ტურიზმზე, მეორეს მხრივ ეკონომიკურ წინსვლაზე, ტექნოლოგიებით, ენერგეტიკის და ამ ორივე დარგში ჩვენ ვხედავთ, რომ ავსტრიას და საქართველოს შორის თანამშრომლობა იყო და არის და გრძელდება და ვითარდება, რადგანაც მომავალი წელი იქნება ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის თავი. მინდა რომ მოგიწვიოთ საქართველოში.
ეს იქნება კიდევ ერთი ჩვენი ორი ქვეყნის შორის საშუალება იმისთვის, რომ გავამღვამოთ ჩვენი ურთიერთობები და გავაძლიეროთ. ქალბატონ პრეზიდენტად ვისაუბრეთ საქართველოს ევროინტეგრაციულ მისწრაფებებზე. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ყველა პოლიტიკური პარტია თანხდება ევროკავშირთან დაახლოების შესახებ, რასაც მხარს უჭერს საქართველოს მოსახლეობის 80%. რა სირთულეც არ უნდა არსებობდეს პოლიტიკურად სხვა სფეროებში, საგარეო პოლიტიკა კონსენსუსის სფეროა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ევროპასთან დაახლოებისთვის. ჯერა რომ ასოცირების შესახებ შეთანხმების სრული რეალიზაცია, რომელიც უკვე 7 წლის არის, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოსთვის. შეთანხმება ასევე ითვალისწინებს თავისუფალ ვაჭრობას ევროკავშირსა და საქართველოს შორის, რაც ჩვენი თანამშრომლობის მნიშვნელოვანი ფორმატი გახლავთ. დემოკრატიული ინსტიტუტების მდგრადი განვითარება და სამართლებრივი სახელმწიფოს განვითარებაც ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა. აქაც ჩვენ მრავალი წელია მხარს უჭერთ საქართველოს ტვინინგების პროექტების მეშვეობით, რომელსაც საფინანსებს ევროკავშირი. ნიშნ საქართველოსში ჩატარდა ადგილობრივი არჩევნები, რომელიც საერთაშორისო დამკვირვებლების მისიამ ძირითადად კარგად ჩატარებულად შეაფასა, მიუხედავად იმისა, რომ გაუმჯობესების სფეროები აქაც არსებობს. მაცურთ პოლიტიკური პოლარიზაციის დამთავრება. ჩვენც მოერთდებით ამ იმედს, პრეზიდენტ ზურაბიშვილსაც მინდა მიულოცო ის ცდილობს და ძალიან რთული ამოცანა აქვს ამ პოლარიზაციის შესუსტების შუამავლობის თვალსაზრისით. ავსტრია მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს და მის ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრების ფარგლებში. ავსტრია 2008 წლიდან არის ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მონაწილე, რომელიც ერთადერთი საერთაშორისო მისია ადგილზე, რომელსაც ჯერ არ აქვს შესაძლებლობა სამწუხაროდ რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე იმოქმედოს. ჩვენ მოვითხოვთ რუსეთისგან, რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ აფხაზეთშიც და სამხრეთ ოსეთშიც მოახერხოს მუშაობა. საკოორდინაციო საბჭომ ეგრეთწოდებულ ბუსტერ დოზებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო. გამაძლიერებელი დოზა შეუძლიათ მიიღონ 50 წელს ზემოთ პირებმა და სუსტი იმუნური სისტემის მქონე ადამიანებმა. ვაქცინაცია კეთდება მეორე დოზიდან 6 თვის შემდეგ. დღევანდელ სხდომაზე ასევე განისაზღვრა დამატებითი დოზები მათთვის, ვინც აცრილია სინოფარმით ან სინოვაკით და მიემგზავრებიან საზღვარგარეთ, სადაც მოთხოვნაა ფაიზერის ვაქცინაზე. ამ შემთხვევაში ორჯერ აცრილ ადამიანს შეუძლია გაიკეთოს გამაძლიერებელი დოზა მეორე აცრიდან 28 დღის შემდეგ. ცვლილებები, რაც შეეხება ვაქცინაციის პროგრამას, არის ბუსტერი დოზის დაშვება 6 თვის შემდეგ 50 წლის ზემოთ პირებში, ასევე იმ პირებში, ვისაც აქვთ რაიმე ქრონიკული დაავადება, მათ შორის ორგანოგადანერგილი პირები და სხვა იმუნური სისტემის შესუსტებით მიმდინარე დაავადებები. პირებს, რომელთაც უკვე ჩატარებული აქვთ ორი დოზა ნებისმიერი ვაქცინით, არის ეს AstraZeneca, Sinopharm, Sinovac თუ Pfizer, მეორე აცრის ჩატარებიდან 6 თვეში შეუძლიათ ჩაიტარონ ბუსტერ დოზა. ბუსტერი დოზა ტარდება როგორც ფაიზერის ვაქცინით, ასევე სინოფარმის ან სინოვაკის ვაქცინით, თუ პირი მანამდე აცრილი იყო სინოფარმით და სინოვაკით, მაგრამ ბუსტერი დოზა არ ტარდება AstraZeneca-ს ვაქცინით. თუმცა AstraZeneca-ს ვაქცინით აცრილ პირებს შეუძლიათ ბუსტერი დოზა ჩაიტარონ ფაიზერის ვაქცინით. პირველი კოჰორტა, ვისაც მოუწევს ბუსტერი დოზის ჩატარება, უკვე ოქტომბრის ბოლოს იქნება, მზად იმისთვის, რომ თვის აკმაყოფილებს კრიტერიუმებს და მისთვის ნაჩვენებია ბუსტერი დოზის ჩატარება, მათ ეს გააკეთონ და ასევე ეს, რა თქმა უნდა, შეეხება სამედიცინო პერსონალს და მაღალი რისკის პროფესიონალებს, ვინც მუშაობს დახურული ტიპის დაწესებულებებში. გარდა ბუსტერი დოზისა, ასევე განისაზღვრა ეგრეთ წოდებული დამატებითი დოზის ჩატარების შესაძლებლობა. დამატებითი დოზის ჩატარება შეუძლიათ იმ პირებს, რომლებიც აცრილები არიან სინოფარმის ან სინოვაკის ორი დოზით, თუმცა სასწავლო ან ბიზნეს მიზნებისთვის ან რაიმე მიზნით მოგზაურობის შემთხვევაში იმ ქვეყანაში, სადაც ისინი მიემგზავრებიან, არის მოთხოვნები დაწესებული კონკრეტულად ფაიზერთან მიმართებაში. ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები მნიშვნელოვნად არის მომატებული. ბოლო 24 საათში ინფიცირების 4775 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 27 ადამიანი, გამოჯამრთელდა 1623 პაციენტი. ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა 1359 ისევ თბილისში დადასტურდა. მეორე ადგილზეა იმერეთი, მესამეზე კახეთი. რაც შეეხება იმუნიზაციის პროცესს, ერთ დღეში 6817 ადამიანმა გაიკეთა. თორმეტი ოქტომბრის მონაცემებით ლატარიაში აიცერი და მოიგე 4708 ვაქცინირებულმა ჯამში 740,000 სილარი მოიგო. ლატარია 14 სექტემბრიდან თამაშდება, უკვე 4-ჯერ გათამაშდა 10,000 სილარი, ხოლო აღნიშნული პერიოდის განმავლობაში ყოველდღე თამაშდება 500 და 100 სილარის მოგებები.
დღეს მდგომარეობით გათამაშდა ჯამში 740,000 ლარი. ჯამში ყავს 4,700 ვაქცინირებული, გამარჯვებული ვაქცინირებული მომხმარებელი. 11 ოქტომბერს გაიმართა რიგით მეოთხე გათამაშება ყოველკვირეული, სადაც გათამაშდა 10,000 ლარიანი პრიზი, ასევე გათამაშდა 5,000-იანი, 1,500-იანი და 1,000 ლარიანი პრიზები. სახელმწიფო ქონებით მოსარგებლე ფიზიკურ და იურიდიულ პირებს 2020 წლის 21 მარტიდან 2021 წლის 21 მარტის პერიოდში დარიცხული იჯარის და ქირის გადასახადი, ასევე გადაუხდელობის გამო გამოწერილი ჯარიმები ეპატიებათ. გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზე მიიღეს, ხოლო იმ პირებს, რომლებმაც სრულად ან ნაწილობრივ გადაიხადეს სახელმწიფოს წინაშე აღებული ვალდებულებით განსაზღვრული თანხა, ჩაეთვლებათ მომავალი პერიოდის ვალდებულების შესრულებაში. ჯამში საუბარი არის ქირა, იჯარა, მართვის საზღაური 5 მილიონ ლარზე მეტი და ამას რა თქმა უნდა ემატება გადაუხდელობიდან დაგვიანებით დარიცხული ჯარიმა დაახლოებით 1 მილიონ ლარი, რომელიც ასევე ეპატიება ამ სუბიექტებს. პერიოდი 21 წლის მარტამდე, 2020 წლის მარტიდან აღებული არის, 21 მარტი 21 მარტთან აღებული არის, გამნერიქნა რომ ეს ის პერიოდია, როდესაც პანდემიიდან გამომდინარე მოქმედებდა ამა თუ იმ დოზით შეზღუდვებით, რაც აისახა მათ გადახდის უნარიანობაში და რა თქმა უნდა ამან შეაფერხა ძალიან ხშირ შემთხვევაში იგივე საფრთხე ქონებით მოსარგებლე მოიჯარეების, მოქირავნეების შესაძლებლობები, რომ დროულად გადაეხადა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული 2020-2022 წლების საპილოტე რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში ჩატარებული კონკურსის შედეგად პროგრამით გათვალისწინებულ დაფინანსებას სამი სახელმწიფო სააგენტო, სოფლის განვითარების სააგენტო აწარმოებს საქართველოში და საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო მიიღებს. საპილოტე რეგიონების პროგრამა ითვალისწინებს სახელმწიფო სერვისებზე ხელმისაწვდომობისა და ხარისხის ამაღლებას, მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების კონკურენტ უნარიანობის ამაღლებას და ინოვაციების ხელშეწყობას. 40 მილიონი ლარის გამოყოფაზეა საუბარი. საპილოტე რეგიონები გახლავთ, პირველ ეტაპზე ეს არის 4 რეგიონი, ეს არის კახეთი, იმერეთი, გურია, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. და შესაბამისი კონკურსის და შერჩეული აქტივობების და პროექტების ფარგლებში, რომელიც ითვალისწინებს ინვესტიციების და სამუშაო ადგილების რაოდენობის ზრდას და ადგილობრივი კომპანიების ინოვაციების კვლევა-განვითარების მხარდაჭერას, 2021-2022 წლებში 20 მილიონი ლარის მიმართვა მოხდება სოფლის განვითარების სააგენტოში, ასევე 16 მილიონი 200 000 ლარის საწარმოებს საქართველოში და საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში 3 მილიონი 480 000 ლარი. მორიგი უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის ფაქტი სოფელ ორჭოსანთან ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკვე არსებული ეგრეთ წოდებული ხანძარსაწინააღმდეგო ხნულს ახლებენ, ფაქტს ადასტურებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამოქმედებულია ცხელი ხაზი, ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ცესკომ სახალხო დამცველს და სამოქალაქო სექტორს ღია წერილით მიმართა. საუბარია საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებზე განხორციელებულ ზეწოლის ფაქტებზე. კონკრეტულად კი ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის და კომისიის თავმჯდომარის მიმართ. გამოიკვეთა გენდერული ნიშნით დისკრიმინაციის ფაქტები. ცესკო სახალხო დამცველს და ქალთა უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციებს საკითხით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. აღნიშნული კამპანია კონკრეტული საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლის მხრიდან ჯერ კიდევ არჩევნების ღამეს დაიწყო. როდესაც მან ყოველგვარი საფუძვლის გარეშე მირანდა მესხს საუბნო საარჩევნო კომისიების საქმიანობაში ჩარევა დააბრალა. ზეწოლა ხორციელდებოდა როგორც საოლქო საარჩევნო კომისიის შიაში მყოფი პირების მხრიდან, ასევე სოციალურ ქსელში აგორებული კამპანიის სახითაც. ამასთან კონკრეტული საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლება ამ პერიოდშივე მოახდინეს საოლქო საარჩევნო კომისიის მუშაობის პარალიზება და დააზიანეს ინვენტარი. გამოიკვეთა მირანდა მესხის მიმართ გენდერული ნიშნით დისკრიმინაციის ფაქტებიც. სწორედ ამ გარემოებების გათვალისწინებით მიუმართავთ სახალხო დამცველს ადგილობრივ და საერთაშორისო სადამკვირვებლო და ქალთა უფლებების საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებს, რომ დაინტერესდნენ ჩვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციით.
ბიუროს ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ ბათუმში კორპუსის ჩამონგრევის შედეგად დაღუპულთა ოჯახებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა. კახა კუჭავას განცხადებით მთავრობა ყველაფერს გააკეთებს ნგრევის შედეგად დაზარალებულთა ოჯახებისთვის. კახა კუჭავა ბიუროს ხდომაზე ავარიულ შენობებზე ზედამხედველობის გამკაცრების ინიციატივაზეც ისაუბრა, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომლებიც სამშენებლო ზედამხედველობის კიდევ უფრო მეტად გამკაცრებას და ეფექტიან რეაგირებას გულისხმობს. პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო თითოეულ ოჯახს, თითოეულ ბათუმელს და მთელ საქართველოს. მთავრობამ გააკეთა განცხადებები, რომ ყველაფერს იზამენ, ამ ოჯახებს დაეხმარონ. ქუშინ ასევე მოვისმინე განცხადება, რომ მერიაში უკვე 60-ზე მეტ შენობაზე მიდის რეაგირება, შესწავლა, მეც მივიღე გარკვეული წერილები და გადავა მისამართი შესაბამისად, რომ ყურადღებით მოხდეს რეაგირება ყველა ავარიულ შენობაზე. ჩვენი მხრიდანაც პარლამენტში შესაბამისი კომიტეტი თუ ჩათვლის საჭიროდ შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა, რომ კიდევ უფრო გამკაცრდეს და რაც ყველაზე მთავარია, ზედამხედველობა იყოს სწორად კანონმდებლობით გაწერილი. ასევე დეპუტატებსაც, ვისაც სურვილი აქვს რომ ინიციატივაში ჩაერთონ, რა თქმა უნდა მოუწოდებ და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მხრიდან საკანონმდებლო ცვლილებებზე ვიფიქროთ, რომლითაც კიდევ უფრო გავამკაცრებთ, მოდი ესე ვთქვათ, იმ ნორმებს, რომელიც საჭირო არის, რომ ზედამხედველობა კიდევ უფრო აქტიურია, უფრო ეფექტიანი იყოს. კორპუსის ჩამონგრევის შედეგად დაღუპული 5 ადამიანი დღეს დაკრძალეს სამოქალაქო პანაშვიდი ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში გაიმართა, სადაც მთელი დღის განმავლობაში მიდიოდნენ მოქალაქეები და პატივს მიაგებდნენ დაღუპულთა ხსოვნას. სამოქალაქო პანაშვიდზე იმყოფებოდნენ მაშველები, პოლიციელები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ევროსაბჭოს გენერალური მდივანი საქართველოს პრემიერ-მინისტრს წერილს უგზავნის და ბათუმში საცხოვრებელი კორპუსის ჩამონგრევის შედეგად დატრიალებული ტრაგედიის გამო ქართველ ხალხს თანაგრძნობას უცხადებს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბათუმში შენობის ფატალური ნგრევის ფაქტმა და მისგან გამოწვეულმა ტრაგიკულმა ადამიანურმა მსხვერპლმა დიდი მწუხარება გამოიწვია ჩემშინება. მიბოძეთ ევროსაბჭოს სახელით ჩემი გულითადი სინანული გამოთქვა და თანავუგრძნო ტრაგიკული მოვლენების შედეგად გარდაცვლილთა ოჯახებსა და საყვარელ ადამიანებს, ისევე როგორც მთელ ქართველ ხალხს. ასევე მსურს დაშავებულებს გამოჯანმრთელებისას გამძლეობა და სული სიმხნევე ვუსურვო, ნათქვამია ევროსაბჭოს გენერალური მდივნის წერილში. ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე კორპუსის მცხოვრებლებს საკუთარი ბინებიდან ნივთები გამოაქვთ, კორპუსში, რომლის სადარბაზოც ჩამოინგრა, ადამიანები მაშველებთან ერთად შედიან. მოქალაქეები საჭირო ნივთების გამოტანას ხვალ დილიდან ისევ შეძლებენ. ვიძგები მე არ შემიმჩნევია, მით უმეტეს ამის, რომ გადმოიხარა და რამე არ შემიმჩნევია, კაკუნის ხმა ისმოდა შვილო. დავინახე ლიფტი, აი ასე გადმოხრილი და მთელი იგი მერე ჩამოშვავებული. პირველი დამნახავი შვილო მე ვარ მამის. ლიფტი გადმოიხარა და ის სართულები ჩამოშვავდა, როგორ იცი, აი ხრეშ რო დაყრი. და შილებს აი ისე ერთად იქეთაკეთ პირდაპირ და მერე გაიფანტა. მიხელ სააკაშვილის ადვოკატები შეხვდნენ, ისინი ციხეში სააკაშვილის პირადი ექიმის შეშვებას ითხოვენ. უფლებამდამცველები ამბობენ, რომ ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარეს და სააკაშვილმა ადვოკატებს მორიგი წერილი გამოატანა, სადაც ის მოქალაქეებს ქუჩაში გამოსვლისკენ მოუწოდებს. საზოგადოების დაკნინების მცდელობას უნდა უპასხოთ აქტიურ ქმედებებზე გადასვლით. ისედზე, როგორიცაა ყველა რეგიონში ხმების დაცვისთვის ბრძოლა, დაშინების და მოსყიდვის დოკუმენტირება, აქციები კომისიებთან, სასამართლოებთან. მიუხედავად ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის ყოველდღიური გაუარესებისა, მე არც ერთ შემთხვევაში არ შევწყვეტ შიმშილობას. ვისურვებდი, რომ ჩემს გათავისუფლებას მივახციოთ უკვე მეორე ტურამდე, რათა თქვენთან ერთად შევძლო გარდაუვალი გამარჯვების დაცვა. მაგრამ ამისთვის საჭიროა, როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მრავალრიცხოვნობა ზეგ და მწყობრი ქმედებები შემდგომ. შიმშილობა შედის საკმაოდ რთულ ფაზაში და ამის შედეგებს უკვე თვალნათლივ ხედავთ. გადაადგილებასთან დაკავშირებით უკვე არის პრობლემები.
ასევე მისი განცხადებით ფეხები დაუსივდა მიშას, ასევე როდესაც ის საუბრობს, მისი საუბრის მოტორიკა, მისი მოძრაობა, მისი გადაადგილება უკვე კაფიოსთან ათელს ხდის, რომ შიმშილობის ნეგატიური შედეგები სახეზია. ამის მიუხედავად მიშა არის ძალიან მხნედ. სპეციალური პენიტენციური სამსახური განმარტავს, რომ სიმართლეს არ შეესაბამება მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაცია, თითქოს მიხელ სააკაშვილი დაწესებულების ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით სამარტო საკანში იმყოფება მათი თქმით. სააკაშვილს დაწესებულების ადმინისტრაციამ შესთავაზა თანამესაკრესთან ერთად ყოფნა, თუმცა მან კატეგორიული უარი განაცხადა, რაც დასტურდება შესაბამისი დოკუმენტაციით. შესაბამისად მიხელ სააკაშვილი საკუთარი გადაწყვეტილების საფუძველზე საკანში მარტო მოთავსდა. რაც შეეხება ბრალდებას, თითქოს სააკაშვილის თანაგუნდელები მასთან შეხვედრას ვერ ახერხებენ, არის სიცრუე და ამას ადასტურებს თუნდაც დღის განმავლობაში სააკაშვილთან განხორციელებული არაერთი ვიზიტი, რომელიც მედია საშუალებებით შუქდება. მიხელ სააკაშვილის პირად ექიმს რაც შეეხება, იგი გარეშე პირის სტატუსით სააკაშვილთან შესახვედრად რამდენჯერმე უკვე იმყოფებოდა, ამიტომ მან პენიტენციურ სამსახურს ხელახალი ვიზიტის განსახორციელებლად ყველა საჭირო დოკუმენტთან ერთად განცხადებით უნდა მიმართოს და დაასაბუთოს მიხელ სააკაშვილთან შეხვედრა დადგენილი წესის შესაბამისად, ნათქვამია პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ევროპული საქართველო ლელო სტრატეგია აღმაშენებელი გირჩი მეტი თავისუფლება. გირჩი და მოქალაქეები, ეს იმ პარტიების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც 14 ოქტომბერს ნაციონალური მოძრაობის დაანონსებულ აქციას არ უერთდებიან. მათი თქმით, აქცია ერთი პარტიის ორგანიზებულია და ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგზეა მორგებული. დიდი პატივის ცემით ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა არის სწორედ, რომ ეს გამოიხატოს ხმებში მეორე ტურებში. ჩვენ არ ვართ ამ აქციის ორგანიზატორი, მე მგონი ბევრჯერ ვთქვით. დანარჩენი ხარავის არ უგრძალავთ ჩვენ, რომ აქციაზე მივიდეს თუ არ მივიდეს. აქცია ეს არის პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირების შესაძლებლობა. ჩემი პოზიცია საქართველოს მესამე პრეზიდენტის დაპატიმრებასთან დაკავშირებით, მე მაქვს დაფიქსირებული ძალიან ნათლად, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე მორალური თვალსაზრისით. პარტია ლელო ამ აქციას არ უერთდება. შეიძლება ვიღაცამ ინდივიდუალურად გადაწყვიტოს იქ მისვლა, ჩვენ ამას არავის არ უშლით. მთელი ფოკუსი ჩვენი ოპოზიციის უნდა იქნას მიმართული მეორე ტურებზე, თუ გვინდა რომ ქვეყანაში შევცვალოთ მდგომარეობა. და აი ეს მეორე ტურზე ფოკუსი არ უნდა დაიკარგოს არანაირად. ოფიციალურად გრიჩმეტი თავისუფლება ამ აქციას არ უერთდება. რატომ წინასაარჩევნო თქვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის ვიხილეთ თანამშრომლობა? ახლა რა შეიძლება? არა, ჩვენ ისევ თანამშრომლობთ, უბრალოდ ახლა კონკრეტულად ეს არის ერთი პარტიის დაორგანიზებული, მათი პოლიტიკური აჯენდის ნაწილი არის. მათ შორის ჩვენ პარტნიორები ვართ, თუმცა ხარავის ჩვენთან არ შეუთანხმებია მიხელ სააკაშვილის ჩამოვა, პოლიტიკური სიტუაცია რა როგორ იქნებოდა. ნაციონალური მოძრაობა თუ ჩაკერძო აქციას თუ ჩაატარებს და არ იქნება კონსულტაცია პარტიებთან, ჩანგალზე ვერ მივალთ ეგრეთ წოდებულზე, ხო ბუნებრივია. გირჩი არ უერთდება ამ მოთხოვნას, ზოგადად ეს ნაციონალური მოძრაობის აქცია და არ გუნია რომ ეხლა განსაკუთრებული მხარდაჭერა ჭირდება, თუმცა ბუნებრივია რომ ნაციონალური მოძრაობას აქვს თავისი პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირების უფლება და ნახოთ რამდენი ადამიანი მოვა და რამდენად ეს აქტუალურია ჩვენი მოსახლეობისთვის. როდესაც ჩატარდება მშვიდობიანი აქცია, მშვიდობიანი აქციის დროს სრულად იქნება დაცული კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები. რა შეეხება პოლიტიკურ მნიშვნელობას, ეს არის ჩვეულებრივი მორიგი პოლიტიკური აქტი ამ პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან. კი ბატონო, შეუძლიათ მათ ჩაატარონ, მოვლენ, ჩაატარებენ და შემდგომ დაემშვიდობები ერთმანეთს. ამ აქციას რაიმე კონკრეტული შედეგი, რა თქმა უნდა, არ ექნება, იმიტომ რომ თავისთავად მოთხოვნა, რა მოთხოვნაც მათ აქვს ამ აქციაზე დაყენებული, არანაირად არ ეწერება აქციის ფორმატში. ამასთან დაკავშირებით საქართველოს კანონმდებლობა კაფიო რეგულაციებს იძლევა. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ეს აქცია მხოლოდ არის საკუთარი თავის გასამხნევებლად გაკეთებული აქცია. ჩვენ დღიდან დაჭერისა ვხედავთ პერიოდულად აქციებს, ხო? ხან 7 კაცი, ხან 15, ხან 50 და შემდეგ. ეხლაც არ ვიცი როდის აქვს ეს თარიღი, მაგრამ როცა იქნება აქცია დაანონსებული სამართლებრივად შესაბამისი კრიტერიუმების დაცვით ყველა საკუთრება თავისი აქცია, ასე თქვათ, მოაწყოს. და მათ შორის ის ოპოზიციური პარტიები უკვე უარს ამბობენ, მიხვდნენ რომ ეს არის მილევად რეჟიმში გადასული პარტია და შესაბამისად არ უნდა გაიგივდნენ სააკაშვილთან და სწორია. იმიტომ რომ იმ ფანჩატურში ჯდომა
ნათელაშვილის პანჩატურში. ყველას დაანახა, რომ აი მოხდა მათი ლუსტრაცია და მათი რეიტინგის დაწევა. მიხელ სააკაშვილის პატიმრობაზე კომენტარი გააკეთა ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავა. ამბობს, რომ ყოფილი პრეზიდენტი კანონით დაკისრებულ სასჯელს იხდის, რაც შეეხება კითხვას სააკაშვილის შიმშილობასთან დაკავშირებით. თურნავა პასუხობს, რომ ეს არ არის ეკონომიკის მინისტრისადმი ადეკვატური შეკითხვა. ის სიხდის სასჯელს, რომელიც დაკისრებულია კანონით. რაც შეეხება იმას, შიმშილობს თუ არ შიმშილობს, მე არ მიწყინოს ფიქრობ, რომ არაადეკვატური კითხვა ეკონომიკის მინისტრის მიმართ. ეხლა მთელ მსოფლიოში მილიონობით ადამიანი შიმშილობს სიღარიბის გამო. საქართველოში ძერ სამწუხაროდ სიღარიბის პრობლემა გვაქვს. თქვენ რომ ეკითხებოდეთ მე ეკონომიკის მინისტრს, რას ვაკეთებთ იმისთვის და ბევრ რამეს ვაკეთებთ, რომ შიმშილის პრობლემა ბოლომდე აღმოიფხვრა საქართველოში და არავის უჭირდეს ხება სიღარიბეს ვებრძოლოთ, მაშინ იქნებოდა სწორი კითხვა ჩემთან და ეს კონკრეტულად ეხლა საერთოდ არ მაინტერესებს. მიხელ სააკაშვილის პატიმრობის საკითხს ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტი მეუფე ანტონი გამოეხმაურა. მისი თქმით, სამართლებრივი დავა ეკლესიის საქმე არ არის, თუმცა მისი სუბიექტური მოსაზრებაა, რომ გამოძიების დასრულებამდე ექსპრეზიდენტის შინა პატიმრობაში იყოს. მეუფე ანტონი განმარტავს, რომ მედიაში არასწორად გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ის სააკაშვილის გათავისუფლებას ითხოვს და პეტიციას აწერს ხელს. დამირეკენ კითხენ და მე ესეც ვუთხარი, რომ მე ვერ შევალ ესეთ დეტალებში. მე ზუსტად ისე ვთქვი, რომ პატიმრობისთვის ზოგადად არავინ არ მემეტება. ალბათ მეთქი, აჯობებდა შინა პატიმრობა და ისე საქმის გამოძიება. ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი და არა ის, რომ დაუშვათ, ანუ მოთხოვნა ეს, მე ნებისმიერი ადამიანისადმიანზე მაქვს და ესე რომ მე ხელწერილებს აგროვებდა, ხელმოწერას ვაკეთებ, ეს მიკვირ, სიდან გაკეთდა ასეთი ინტერპრეტაცია, მე ნამდვილად არ ვიცი. ვაშინგტონ პოსტში გამოქვეყნებული კარლ ბილტის სტატია, სადაც ის სააკაშვილის დაკავებას პოლიტიკურ კრიზისს უწოდებს, დეპუტატებმა შეაფასეს. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ბილტი თანხებს იღებდა და ის რეალურად პარტიის ლობისტია. ოპოზიციის ნაწილიც აცხადებს, რომ მიხელ სააკაშვილის დაკავებით პოლიტიკური კრიზისი არ შექმნილა. შეგახსენებ, ეს იყო ადამიანი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს, სადაც იყო ადამიანის მკვლელობა, ახალგაზრდების ჩაცხრილვა, სადაც იყო წართმევა ქონებების და ბიზნესების და შემდეგ, ეს ადამიანი კარლ ბილტი თავისი კომპანიით, რომელიც არის პიარის რაღაც კომპანია ქონდა, სწორედ ბიუჯეტიდან, ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ირიცხებოდა თანხები და ამით აправებდა. წერდნენ მათ შორის სტატიებს, მათ შორის და ასე თუ ცნობილ ადამიანებს ალაპარაკებდნენ ლამაზე და აი გახსოვთ თქვენ ის ნარატივი, დემოკრატიული და ისა შუქურა რო იყო საქართველო. ამ დროს ადამიანის უფლებები მხოლოდ ჯერზე რო ირღვეოდა და მათ შორის საერთაშორისო ანგარიშებში რო იყო. აი ეს ადამიანია ეს, სადაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მაშინ იხარჯებოდა იმ ადამიანს და მის კომპანიას, რომ გაეправებინა სააკაშვილის მმართველობა. რა არის ლობისტური ორგანიზაციების საქმიანობა? რომ ის, ვინც მას თანხას უხდის, მისი შესაბამ, მისი ასე ვთქვათ, თანხის გადახდელის სასარგებლო სურათის შექმნას მედიაში, დაინტერესებულ წრეებში და ასე შემდეგ. სწორედ ამ საქმიანობას ეწეოდა კარლ ბილდი ნაციონალური მოძრაობის და მიხელ სააკაშვილის სასარგებლოდ მთელი წლების განმავლობაში. გამომდინარე აქედან, ჩვენ თუ ამ სტატიას წავიკითხავთ, ძალიან მარტივად დაადვილად მივხვდებით, რომ ეს არის ჩვეულებრივი ლობისტური წერი, რომელიც ისეთივე ობიექტური არის, როგორც რა გითხრათ ეხლა. მე არავის დაკავება არ მიხარია, მაგრამ არსებობს საქმეები, რაზეც პასუხისგებლობა შეუძლებელია რო არ იყოს აღებული და რო არ იყოს ამაზე რაღაცა პასუხისგებლობა. ვერ დაეთანხმები, რაღაც განსაკუთრებული კრიზისი გამოიწვია მიხელ სააკაშვილის დაბრუნებამ. გასაგებია, რომ ჩვენი პოლიტიკური ცხოვრება ამით შეიცვალა. არამ ჯერ არ გონია რომ ეს კრიზისია, უკვე მესმის ბევრი ადამიანის ქვეყნიში და ქვეყნიდან, რომელიც მიხელ სააკაშვილს ხარს უჭერს და ითხოვს მის გამოშვებას. უბრალოდ პრობლემა ეს არის, რომ არანაკლები ადამიანები მოეძებნა, ვისაც საპირისპირო პოზიცია აქვს. ეროვნულმა სატყეო სააგენტომ წლის წარმატებული მეტყევეები გამოავლინა. სააგენტოს უფროსმა განსაკუთრებულად რთული და რისკის შემცველი ყოველდღიური საქმიანობისთვის, როგორც რეგიონული სატყეო სამსახურების მეტყევეებს, ასევე ცენტრალური აპარატის თანამშრომლებს სიგელები და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. არჩილ ნიკოლეიშვილმა ახალგაზრდა მეცნიერისა და მეტყევის სანდრო ურუშაძის პრემია 2021-ის მფლობელებიც დააჯილდოვა. პრემია აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს ალექსანდრე ნარსიას და ელიზავეტა ავოიანს, ასევე ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტს ნოდარ ბერიძეს გადაეცა.
ყველა აქტივობა რაც წეში ხორციელდება ეს ქნება ხის დარგვა ხის მოჭრა გზების გაყვანა ხიდის მშენებლობა თუ სხვა ყველაფერი მხოლოდ მას შემდეგ ხორციელდება რაც გვექნება სპეციალისტის მეტყევის შეფასება და რეკომენდაცია ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს პროფესია არის დასაფასებელი და წელსაც როგორც გასულ წელს ჩვენ გამორჩეული თანამშრომლები დავასაც უქრეთ დიდი პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე და რასაკვირველია ბუნების წინაშე რაც დღემდე მქონია და იმედია გავამართლებ და შევასრულებ იმ პასუხისმგებლობას რაც კიდევ ერთხელ ამ პრემიით ასე ვთქვათ დამეკისრა საზოგადოების წინაშე მე მომწონს მამის პროფესია იმიტომ რომ იგი უვლის ბუნებას და გარემოს და იცავს მე გამოვიდოდი მეტყევი იმიტომ რომ მე მიყვარს ბუნება და გარემო თეატრულ უკენმა ახალგაზრდულ მრჩეველთა საბჭოს ახალშემადგენლობასთან გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მინისტრმა საბჭოს წევრებს ახალგაზრდობის თემაზე სამინისტროს ხედვა და პრიორიტეტები გააცნო და აღნიშნა, რომ სამინისტროს ინიციატივით ძირეულად შეიცვალა ახალგაზრდულ მრჩეველთა საბჭოს დებულება. სხვა ცვლილებებთან ერთად სავალდებულო გახდა, რომ ახალგაზრდულ მრჩეველთა საბჭოს შემადგენლობაში აუცილებლად იყვნენ წარმოდგენილი ახალგაზრდები საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები და რათა სააგენტო პასუხობდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ახალგაზრდების საჭიროებას. ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე ახალგაზრდებთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება რომ გავაუმჯობესოთ ახალგაზრდების მდგომარეობა დღესდღეობით, დაგვეგმეთ გარკვეული სტრატეგიები, შემუშავეთ სხვადასხვა გეგმები და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ერთად ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებთ ახალგაზრდებისთვის. კითხვა პასუხის რეჟიმიც ჰქონდა ასევე უშუალოდ მინისტრთან და მინისტრის მოადგილესთან. დავსახეთ სამომავლო გეგმები 11 წელს განმავლობაში რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. ახალგაზრდები არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და ვფიქრობ ეს მიმართულება, რა მიმართულებით ჩვენ ოპერებ მუშაობას არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით დაგველოდეთ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად თამარ გაბუნია ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. ქაბოტონ თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ქაბოტონ თამარ, ინფიცირების შემთხვევები მკვეთრად იზრდება, ამას ვხედავთ დღეს ქვეყნის მასშტაბით 4800-მდე ინფიცირების ახალი შემთხვევა გამოვლინდა. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეპიდვითარების გართულება, თუ შეგიძლიათ თქვენ კონკრეტულ მიზეზებზე ისაუბროთ? ამ შემთხვევაში მიზეზი არის სამი ძირითადი მიზეზი, რაც არამხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, არამედ ზოგადად ყველა ქვეყანაში, სადაც დღეს COVID პანდემია ჯერ კიდევ რჩება ყველაზე დიდი გამოწვევა, მნიშვნელოვანია. ერთი, ეს არის დელტა შტამი, რომელიც ჩვენთან არის დომინანტური და უმრავლესობა შემთხვევების არის დელტა შტამით გამოწვეული და დელტა შტამის ისთვისება, რომ უფრო სწრაფად გავრცელდეს, რა თქმა უნდა, ქმნის იმისთვის კეთილ ინფექციის გავრცელებისთვის ხელსაყრელ პირობებს. მეორე მიზეზი, ეს არის სოციალური დისტანცირების წესების უგულებელყოფა, განსაკუთრებით პირბადის გამოყენების დაბალი მაჩვენებელი. ჩვენ დღეს გვაქვს დაახლოებით 40% მოსახლეობის, ვინც იყენებს პირბადეს. მაშინ როცა გასულ წელს ეს მაჩვენებელი იყო დაახლოებით 73-75%, რაც იძლეოდა მნიშვნელოვანი დაცვის საშუალებას. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებელი. ჯერჯერობით ჩვენ ვართ ჩვენი სამიზნის ნახევარი გვაქვს მოცული, რაც არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შეწყდეს გადაცემის, გაწყდეს გადაცემის ჯაჭვი. ეს არის სამი ძირითადი პირობა და ვიდრე ეს სამი ძირითადი პირობა არ იქნება შესაფერისად მოცული, ხა რა თქმა უნდა დელტა შტამი ცირკულირებს და ამაზე ჩვენ ზემოქმედება გარდა იმ გზებისა, რაც ვაქცინაციით შეგვიძლია მივიღოთ და სოციალური დისტანცირების დაცვით ვერ მოხერხდება. ამდენად ის ეს პირობებია, რაც პირდაპირ ხელს უწყობს ინფექციის გავრცელების ტემპის. ქაპტონ თამარ, თქვენ ახლა ამბობთ, რომ ვაქცინაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ შენელებულია ვაქცინაციის ტემპი ქვეყანაში. როგორ ფიქრობთ, რატომ აღარ იცრებიან ადამიანები და ზოგადად რამდენად ეფექტურია ის კამპანია, რაც ქვეყანაში ამ მიმართულებით ტარდება? ხომ არ გადახედავთ მიდგომებს ამ კუთხით? ეხა რა თქმა უნდა, მიდგომები გადასახედია და სამინისტრო დაავადებათა კონტროლის ცენტრი უკვე ახლებურ მიდგომებზე საუბრობს. პირველი ნაკადი ადამიანების, ვინც მოვიდა ვაქცინაციის პროგრამაში და ეს არის უკვე მილიონი ადამიანი, ვინც სუმცირე ერთი დოზით არის აცილი და ორი დოზით 900,000 უახლოვდება აცილთა რაოდენობა. ეს არის ის ჯგუფი, ვინც რეალურად დაიჯერა ვაქცინაციის სარგებელი, გაეცნო იმ მყარ საფუძვლებს, რაც რეალურად მიუთითებს ვაქცინაციის სიკეთეზე და იმ კუთხით, რომ სიკვდილობა შემცირდეს, ჰოსპიტალიზაცია შემცირდეს, ინფექცია
ინფექციის გადაცემა შემცირდეს და გაიგეთა ვაქცინა. შემდეგ უკვე არის შედარებით ნაკლებად აქტიური ჯგუფი, რომელსაც მეტი ინფორმაცია და მეტი დარწმუნება ჭირდება იმისთვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება ვაქცინაციის შესახებ. დაახლოებით 25-30%-ამდეა მოსახლეობის ეს ჯგუფი. თბილისში ვაქცინაციის მაჩვენებელი, ბათუმში, ასევე ზოგიერთ რაიონში არის საკმაოდ აქტიური და კარგი. როგორც ჩანს, იქ ჯანდაცვის სისტემა მეტი იმუშავა იმისთვის, რომ მოქალაქეები აქტიურად ჩართულიყვნენ ვაქცინაციის პროცესში. დღეს ჩვენ უკვე ვსაუბრობთ იმ გასვლით სამუშაოებზე და კარდაკარის პრინციპით მოსახლეობის დარწმუნებაზე, რომ მათ გაიკეთონ ვაქცინა. სოფლებში დაიწყება უკვე აქტიური მობილური ჯგუფებით ვაქცინაციის კამპანია და ოჯახის ექიმებს ექნება დახმარება თბილისიდან ჩასული მობილური ბრიგადების მიერ, რომ მათ უფრო აქტიური გასვლითი სამუშაო გასწიონ მოსახლეობასთან ვაქცინაციის პროგრამაში მოზიდვისთვის. ის ხალხი, ვინც ჩვენთან მოვიდოდა და ჩვენ ამის იმედი ჰქონდა აქამდე, უკვე მოვიდა. ეხა არის ის დრო, როცა მეტად გასვლითი, აქტიური გასვლითი მუშაობით უნდა მოხდეს მოსახლეობის დარწმუნება და მათთვის კიდევ მეტი განმარტების მიცემა იმასთან დაკავშირებით, რომ ვაქცინა რეალურად იცავს და ყველა ის მითი, რომელიც ვაქცინაციის რაღაც მოსალოდნელ გვერდით მოვლენებზე, მოკლევადიან თუ გრძელვადიან პერსპექტივაში არსებობს, არის აბსოლუტურად საფუძველს მოკლებული და რა თქმა უნდა რეალური რისკები, რომელიც ჩვენ წინაშე დღეს დგას, ეს არის კონკრეტულად კოვიდთან დაკავშირებული რისკები და ამდენად ამის დაძლევაზე უნდა ვიმუშაოთ. ქაპიტონ თამარ, იმუნიზაციის საბჭომ უკვე მიიღო გადაწყვეტილება საქართველოში 12-15 წლის ასაკის ბავშვების ვაქცინაციის შესახებ, თუმცა პირველ ეტაპზე მხოლოდ ქრონიკული დაავადებების მქონე ბავშვები აიცრებიან. საინტერესოა, რამდენად დიდია მომართვიანობა და როდის განიხილავთ ამ ასაკის ყველა მოზარდის აცრის საკითხს? ეს ძალიან ბევრ მშობელს აინტერესებს. კი, დაიწყო უკვე ვაქცინაცია დღეიდან 12-დან 15 წლამდე ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვების. ასევე იმ ბავშვების, ვისაც პირველი დოზა უცხოეთში აქვს ჩატარებული და დაბრუნდა ქვეყანაში, ან პირიქით მიემგზავრება მისი ოჯახი იმ ქვეყანაში, სადაც ბავშვების ვაქცინაცია უკვე ფართოდ დანერგილი პრაქტიკაა. ჩვენ შემთხვევაში პირველი ეტაპი იქნება ყველაზე მაღალი რისკის მქონე ბავშვების, რადგან ბავშვებში, მიუხედავად იმისა, რომ დელტა შტამი ძალიან აქტიურად გავრცელდა, საბედნიეროდ დაავადების მიმდინარეობა მაინც არის მსუბუქი, ცუდი გამოსავალი დადგა მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე ჰქონდა ფონურ ქრონიკულ დაავადებასთან. ამდენად ჯერჯერობით ექსპერტების ჯგუფი არ ჩქარობს საყოველთაო ვაქცინაციის დაწყებაზე ამ ჯგუფში. ეს ეტაპიც დადგება ბუნებრივია. ჩვენ კიდევ გავიზიარებთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს ბავშვების ვაქცინაციასთან დაკავშირებით, თუმცა დღეს უკვე გამოცდილების განწყობის და გარკვეული რისკების, ყველაზე მაღალი რისკების დაძლევის მიზნით დაიწყო უკვე ვაქცინაცია იმ ბავშვებისთვის, ვისაც აქვს ქრონიკული დაავადებები. რამდენიმე ბავშვი მანამდეც აიცრა, როდესაც ექსპერტთა ჯგუფმა ინდივიდუალური შემთხვევები განიხილა და ესე კონკრეტულად გადაწყვიტა ამ ბავშვების აცრის საკითხი მშობლების მომართვის საფუძველზე და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. ეს პროცესი გაგრძელდება, არ იქნება ხა ეს დიდი რაოდენობა ბავშვების, თუმცა ეს არის ის ჯგუფი ბავშვების, ვისაც ყველაზე დიდი რისკი აქვს, თუ COVID-ი დაინფიცირდნენ. ამდენად პირველ რიგში ამ ბავშვებთან ვიმუშავებთ და დანარჩენი უკვე გაფართოების საკითხი დამატებითი განხილვის თემა იქნება, ფიქრობთ, მომდევნო ალბათ ერთი თვის ან ორი თვის განმავლობაში. გასაგებია, ქაპიტონ თამარ, უნდა გკითხოთ ბუსტერ დოზებთან დაკავშირებითაც, რომ განუმარტოთ მოქალაქეებს, ვის შეუძლია ბუსტერ დოზით აცრა და ვის არა. ახლა ბუსტერი დოზა არის ის დოზა, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს გავაძლიეროთ კიდევ უფრო მეტად იმუნიტეტი. ამდენად ბუსტერი დოზა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვისაც რაიმე მიზეზით შესაძლოა იმუნური სისტემა მეტად დასუსტებული ქონდეს და ამდენად რეკომენდებულია ქრონიკული დაავადების მქონე ნებისმიერი ასაკის პირისთვის. ასევე 50 წლის ზემოთ მოსახლეობისთვის, რადგან როგორც ჩვენმა სტატისტიკამაც და ასევე მსოფლიო გამოცდილებამ უჩვენა, უფრო მაღალ ასაკობრივ ჯგუფში არის შედარებით მეტი რისკი გართულებების, ასე რომ დაცვის მაღალი ხარისხი სწორედაც რომ ამ ჯგუფშია მნიშვნელოვანი და ასევე ბუსტერი დოზის გამოყენება მნიშვნელოვანია ჯანდაცვის პროფესიონალებში და პირებში, ვინც მუშაობს ან ცხოვრობს დახურული ტიპის დაწესებულებებში. აქ თავშესაფრებზეა ძირითადად საუბარი, პერსონალი და იქ მცხოვრები პირები უკვე აცრილია ყველა ორი დოზით. ეხა მესამე ბუსტერი დოზა მათთვის იქნება რეკომენდებული პირველი აცრის მეორე დოზის ჩატარებიდან 6 თვის თავზე. სადღაც ოქტომბრის ბოლოს მოუწევს უკვე პირველ ჯგუფს აცრის ბუსტერი დოზის მიღება. ეს არის ის ჯგუფი, ვინც ჩაიტარა ვაქცინაცია პირველი
პარტიით, როდესაც შემოვიდა ჩვენთან ვაქცინები, AstraZeneca იყო მარტის ბოლოს და შემდეგ აპრილის დასაწყისიდან უკვე Pfizer-ის პირველი დოზებით ვაქცინაცია, სათხოვს დაახლოებით 32,000-ია ესეთი პირი, ვინც მაშინ აიცრა და მათ უკვე ექნება შესაძლებლობა, რომ ოქტომბრის ბოლოდან მიიღონ ბუსტერი დოზის გაკეთების საშუალება. ხა ბუსტერი დოზა ჩატარდება Sinovac-ით, Sinopharm-ით ან Pfizer-ის ვაქცინით. AstraZeneca-თი მესამეჯერ ვაქცინაცია რეკომენდებული არ არის, თუმცა AstraZeneca-თი აცრილ პირებს შეუძლიათ მესამე დოზისთვის გამოიყენონ Pfizer-ი. Sinopharm-ით და Sinovac-ით აცრილ პირებს შეუძლიათ მესამე დოზისთვის გამოიყენონ Sinopharm-ი, Sinovac-ი ან Pfizer-ი, ისე როგორც მათ ამისი სურვილი და არჩევანი ექნება. ვაქცინები ხელმისაწვდომია ყველა სახის ქვეყანაში საკმარისი რაოდენობით იმისთვის, რომ გვეყოს როგორც პირველადი ვაქცინაციისთვის, ასევე ბუსტერი დოზების შესატარებლადაც. კაპიტონ თამარ, დღის მდგომარეობით ქვეყნის მასშტაბით 1042 მძიმე COVID ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს კლინიკებში. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე 255 ადამიანია. ამ არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ბუნებრივია ვერ გამოვრიცხავთ იმას, რომ არ გაიზარდოს პაციენტების რიცხვი, ვისაც ჰოსპიტალიზაცია დასჭირდება. თუ არის დღეს სისტემა მზად ვირუსის შემდეგი ეტაპის სამართავად? ახლა ჩვენ მეოთხე ტალღის ფაზაში და პიკის პერიოდში 9000-მდე საწოლის მობილიზება დაგჭირდა. ახლა საწოლფონდი დღეს ნახევრად დატვირთულია და ჩვენ უკვე დემობილიზაციის სქემაც კი მომზადებული ჰქონდა, ვფიქრობდით კლინიკების დაბრუნებაზე სომატური პრობლემების მართვის რეჟიმში, თუმცა ბოლო ერთი კვირის ციფრები ვერ იძლევა იმის საშუალებას, რომ კლინიკების დემობილიზაციაზე მუშაობა გაგრძელდეს და ვფიქრობ კლინიკების დიდი ნაწილი კვლავაც დარჩება მობილიზებულ მდგომარეობაში, გარკვეული ნაწილი გადავა ჰიბრიდულ რეჟიმზე იმისთვის, რომ ჩვენ სომატური პრობლემების მართვის შესაძლებლობა ჰქონდეს და მოგეხსენებათ მიური ოპერაციების ჩატარება განახლდა უკვე 1 ოქტომბრიდან, ამისთვისაც ჭირდება ჯანდაცვის სისტემას რესურსი. ჰოსპიტალიზაციის კუთხით საინტერესოა ის, რომ გასული პერიოდის იგივე ინფექციის იგივე მაჩვენებლებთან შედარებით მიმდინარე პერიოდში ჰოსპიტალიზაცია დაახლოებით 30%-ით არის შემცირებული. გარკვეული როლი ამაში ვაქცინაციას ბუნებრივია ენიჭება, რადგან ვაქცინირებული პირების დიდი ნაწილი, რომელიც დაინფიცირდა, მათ აღარ ჭირდებათ ჰოსპიტალიზაცია. მცირეა ეს პირები, თუმცა გარკვეული კონტრიბუცია ამ მიმართულებითაც ვფიქრობ ჰოსპიტალიზაციის შემცირებაშიც იქნება და ასევე ვაქცინირებულებში ნაკლებად არის მოსალოდნელი გართულებების შემთხვევები და ვფიქრობ ეს დაგვეხმარება იმაში, რომ შედარებით ნაკლები დატვირთვა მოვიდეს ჰოსპიტალურ სექტორზე, თუმცა დღევანდელი მდგომარეობით მაინც სრულად მობილიზებული რჩება ჰოსპიტალი, ასევე დამატებითი მედიკამენტების მობილიზებაზეც მიდის მუშაობა. გარკვეული მედიკამენტები დონაციით ნაწილი შემოვიდა, ნაწილი შემოვა მომდევნო 1-2 კვირის განმავლობაში. რემდესივირის მარაგი შეივსოდა, დღეს ველოდებით კიდევ დამატებით რაოდენობას. ესე რომ ამ მიმართულებით პრობლემები ნაკლებად მოსალოდნელია და კლინიკური ტრენინგებიც ბოლო პერიოდში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის დახმარებით ექიმებს კიდევ დამატებით ჩაუტარდათ ახალი მედიკამენტების გამოყენებასთან დაკავშირებით, ასე რომ ამ კუთხით სრული მზაობა ნამდვილად გვაქვს, მაგრამ მაინც ჩვენი სურვილი და აქცენტი არის ის, რომ ვაქცინაცია იყოს აქტიური, რომ რაც შეიძლება ნაკლები პაციენტი მოხვდეს ჰოსპიტალში. და ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ, საგანმანათლებლო პროცესზე ცოტა ხნის წინ განახლდა სასწავლო პროცესი, თუმცა უკვე ბევრი კლასი ისევ არის ონლაინ სწავლებაზე, იმიტომ რომ გამოვლინდა ინფიცირების შემთხვევები. ხომ არ უშვებთ, რომ ეპიდვითარების გაუარესების კვალდაკვალ ისევ დისტანციურ სწავლებაზე გადავიდეს საგანმანათლებლო პროცესი? ხა ჩვენთვის დღეს მთავარი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ სასწავლო გარემოში სწავლის პროცესი. ამისთვის არის ვაქცინაცია ისევ და ისევ, მასწავლებლების უდიდესი ნაწილი უკვე ვაქცინირებულია და გრძელდება მათი ვაქცინაცია, ასევე ტესტირების მეტად აქტიური რეჟიმი დაინერგა სკოლებისთვის. 2 კვირიდან გადავედით ნაწილი მასწავლებლები 1 კვირაში ერთხელ იტესტება, ნაწილი ისევ 2 კვირაში. აქ საუბარია მასწავლებლებზე, ვისაც ვაქცინაცია ჯერჯერობით ჩატარებული არ აქვთ, მათ კვირაში ერთხელ ჭირდებათ ტესტირება და ასევე ყველა ის წესი, რომელიც სასკოლო გარემოში მოქმედებს. მიუხედავად იმისა, რომ ინფექციის გავრცელების შემთხვევები იყო, სკოლების ის რაოდენობა, რომელიც უკვე გადავიდა დისტანციურ რეჟიმზე, არის ძალიან მცირე, დაახლოებით 2-2.5%-ია საერთო რაოდენობაში. ამდენად ვფიქრობ
იმის დაშვებით, რომ ვაქცინაციის პროცესი იმ დარჩენილ პოპულაციაში, სკოლის იმ დარჩენილ ჯგუფში მასწავლებლების, ვინც ჯერ არ აიცრა, დასრულდება, ასევე იქნება ტესტირების პროგრამა შესაფერისად ჩატარებული და დიდი ყურადღება ექცევა დღეს ახლა, როგორც კი ერთი შემთხვევა გამოვლინდება სკოლაში, მაშინვე სკოლა აქტიურად ცდილობს იმას, რომ შესაფერისი ზომები მიიღოს, დისტანციურ რეჟიმზე გადავიდეს, ან ნაწილობრივ, ან სრულად, რომ ინფექციის გავრცელებას ხელი არ შეუწყოს და შემდეგ მალევე დაუბრუნდეს ისევ საკლასო გარემოში სწავლებას. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვებს ჰქონდეთ საკლასო გარემოში განათლების მიღების შესაძლებლობა. ამდენად მთელი ძალისხმევა პრევენციული ზომები მიმართულია ამისკენ და ვფიქრობ, რომ გამოვა, რადგან ჩვენ ერთადერთი ქვეყანა არ ვართ, ვინც ამ პროცესზე ხა გადის. სხვა ქვეყნების გამოცდილება არსებობს, ვისწავლოთ უნდა ამ გამოცდილებაზე და სკოლა ეს არის ის გარემო, რომელიც ყველაზე გვიან უნდა დაექვემდებაროს შემსხვედველ ღონისძიებას და ყველაზე ადრე უნდა შეეხოს მას შეზღუდვების მოხსნამდე. და ეხლა ის ისეთი ეტაპია, როდესაც სასკოლო გარემოში სწავლა დაიწყო და ვფიქრობ, რომ შევძლებთ შენარჩუნებას, ბავშვები უნდა დადიოდნენ სკოლაში და იქ იღებდნენ განათლებას. ძალიან მნიშვნელოვანია ამის ხელშეწყობა. ძალიან დიდი მადლობა, ქაბოტონ თამარ. თამარ გაბუნია, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე, პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. ქრონიკა 17 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.